საღამომ მშვიდობისა. ბათუმი ტივის ეთერში გადაცემა ვიტამინები. მე კი მისი წამყვანი სალი ბეთლი ვარ. დრო მივიღოთ ვიტამინები. ა როგორია გამჭრიახი ადამიანი? აი გამჭრიახი ადამიანი როგორ წარმოგიდგენი? უსაქმური რო იყოს. ა რას ნიშნავს დროის ფუჭად კარგვა? ანუ დროს რო დაკარგავ. ანუ დროს რო დაკარგავ სადმე. როგორია ენაწყლიანი ადამიანი? ანუ დორბილი როზი სულურო ვერ აჯერებს პირიდან. როგორია გულღია ადამიანი? გულწივი როა როარიანი. ანუ გულღია ადამიანი როგორია? გული როა ღია სულ. აი, რა არის ვულკანი? წყალი როა მოდის იმიდან. გულღიან რაღაცები და როდალიოს ადამიანი. რას ნიშნავს ხელშეკრულების დადება? ანუ ხელი როგალ შეკრული და რო ვერ ამძრე ვერაფერს. კაი, რას ნიშნავს სიტყვა მობილიზებული? მობილი რო მანქანას რო ატარებს. რა არის კაბადონი? კაბით რო დაგვინავენ. რას ნიშნავს ზანტი? ზანტი რომ არის თავზე რო იყველენ. რა არის ორთქმავალი? რამეს რო შეწვავ და ორთქლი რო ამოსდის. რას ნიშნავს შაქარივით გავქრები? ანუ რო გაქრება ადამიანი რა რო დაიწყებს ორთიაზიგი დაკით. რა არის ელექტროღუმელი? ელექტროღუმელი? მაგაზე არასდროს არ მომიგენია რომ ეფიქრა. რომელი ქართველი მეფე გაგიგია? ზღვის. ო, რას ნიშნავს აბეზარა? აბეზარა? რა ვიცი ვე? ანუ ყველა რომ იზრდება. რა არის ვაიბერი? ვაიბერი არის, რომ შედიხარ Facebook-ზე. რატო დაეცა ლარის კურსი? მანქანები რო დადიოდა გზაზე. რას ნიშნავს დროის ფუჭად კარგვა? რას ნიშნავს თან რომ კარგავ რამეს მაგალითად. როგორია ენა წყლიანი ადამიანი? რომ სამწყალს. ბეტმენი უფრო მაგარია თუ შალვანთელაშვილი? ბეტმენი. რომელ პლანეტაზე ცხოვრობთ ადამიანები? დედამიწა. როგორია გულღია ადამიანი? გახარებული. გახარებული. კარგი. საყვარელი. რა არის ვულკანი? ვულკანი არის, რომ ეცემიან თავს მათა რო ეცემიან რა რაღაცა რომ ეცემიან. რატო არ იძირება გემი? იმიტომ რომ წყალი იქ არის ისა იქ არის რაღაცა პოლი და წყალი. რას ნიშნავს სიტყვა მობილიზებული? მობილიზებული ნიშნავს სიტყვა სიტყვა ნიშნავს მობილიზებული, რომ ადამიანი გახარებული არა, გახარებული ადამიანი, რამე უყვარს, რამე კუთხელი, რამე. რას ნიშნავს ზანტი? ზანტი ნიშნავს, რომ მაგალითად ზარმაცობენ, რამე სვერაკეთებენ. სად მიდიან დათვები ზამთარში? ზამთარში მიდიან თბილისში. რას ნიშნავს აბეზარა? აბეზარა ნიშნავს ცხოველია. რა არის ელექტროღუმელი? ელექტროღუმელი არის, რომ მანქანებს აყენებენ კიდევ
კიდევ ელექტროუღემი არის რომ კვამლი ამოდის შენი აზრით ოდესმე შევძლებ თორა დინოზავრების ნახვას კი შევძლებ როგორია ენაწყლიანი ადამიანი ორია ბეტმენი უფრო მაგარია თუ შალვანათელაშვილი ბეტმენი რომელ პლანეტაზე ცხოვრობთ ადამიანები დედამიწაში რატომ აქვს აქლემს კუზი რო ადამიანი დაშდეს როცა მზე ამოდის შენი აზრით მთვარეს ადმიდის ქვემოთ ჩადის რატომ დაეცა ლარის კურსი ცეცხლიანი ქვაიყო რას ნიშნავს ზანტი ზანტია რო ბრაზიანია ზანტი ბრაზიანი და რაც აქვს ხელში ბავშვებს მას წაახლიტა და თვითონ ექნება როგორია ენაწყლიანი ადამიანი რას ლარაპარაკობს სად მივყავართ მატარებლის ლიანდაქს თბილისში რატომ ხეჭავენ ლეკვები დაფლა დაყრილ ნივთებს. ხიად. რა არის გულის აჩუყება? გული რო გიდოგდოგებს. რატო აქვს აქლემს კუზი? იმიტომ ასეთი დაიბადა. რატომ ვერ იგებს საქართველოს ფეხბურთის ნაკრები თამაშს? მეტო კარგად არიციან. რას ნიშნავს სანტი? ზარმაცი ადამიანი. რატო დაეცა ლარის კურსი? იმიტომ რომ ასლი მოიფიქრა. როგორია გამჭრიახი ადამიანი? ბოლოდი. როგორია ენაწყლიანი ადამიანი? ვაჩი რომ აქენა? რა არის ვულკანი? ვულკანი ლავა რომ ჩამოესხმება. ვულკანი არის ცეცხლის გავს. რას ნიშნავს ხელშეკრულების დადება? ადამიანები რომ ჩამოვარდნენ. ერთმანეთს ხელ და ხელს რომ მოაჭრენ. რატომ არ შეუძლია პინგვინებს ფრენა? იმიტომ რომ პინგვინები არ არიან. რა არის ცის კაბადონი? კაბას გავს. რას ნიშნავს სანტი? სანტი არის სანტა კლაუსი. რა არის გულის აჩუყება? რომ ადამიანი აჩუქებს გოგონას აჩუქებს. რატომ აქვს აქლემს კუზი? იმიტომ რომ შულ იტყუება. რატომ ვერ იგებს საქართველოს ნაკრები ფეხბურთს? დავისკვდათ. ჩვენი გადაცემა დასრულდა. ჩვენ კი შევხვდებით ყოველ შაბათს საღამოს 8 საათზე.